თათი აიჭობს, რომ მისი უბნის სკოლის მასწავლებლებს საშუალოდ 5 წელზე ნაკლები გამოცდილება აქვთ. მან გადაწყვიტა ორი ჰიპოთეზა დაუპირისპირდეს ერთმანეთს. ჰაშნულოვანი ამბობს, რომ ჩვეულებრივ მიუ, ანუ საშუალო გამოცდილება არის 5 წელი კი ბატონო, მაგრამ ალტერნატიული ჰიპოთეზა ამბობს, რომ მისი ეჭვი მართლდება და ნაკლები გამოცდილება აქვთ 5 წელიწადს. ამიტომ და ინდექსები ჩემდაცერელი არის ვაღიარებ 25 ელემენტიანი შერჩევის გამოყენებით მისი შერჩევის საშუალო იყო 4 წელიწადი, სანაპირო გადახდით 2 წელიწადი. თათია სურს ამ შერჩევით ერთობლიობის გამოყენება საშუალოზე T ტესტი ჩასატარებლად. უნდა გაამახვილეთ, ანუ საუბარი არის T ტესტზე. მიიჩნევთ, რომ დასმის გასაკეთებლად ყოველი პირობა დაკმაყოფილებულია და გამოითვლით თათიას სატესტო სტატისტიკა. სატესტო სტატისტიკაში იგულისხმება სწორედ აი T მნიშვნელობა ფაქტობრივად სტატისტიკისა. და მოდი დავფიქრდეთ კიდევ ერთხელ და ჩამოვწეროთ ზოგადად თანმიმდევრობა იმ სამუშაოებისა, რომლის შესრულებას მოწევს თათიას. ესე იგი, მან, რა თქმა უნდა, უნდა დააწესოს ჰაშნულოვანი და ჰაშ ალტერნატიული. მისი ეჭვი არის ის, რომ მასწავლებლებს მის სკოლაში 5 წელიწადზე ნაკლები გამოცდილება აქვთ, ამიტომ ნულოვანი ჰიპოთეზა ანულებს მის ეჭვს და ამბობს, რომ არა, ცდები აბსოლუტურად მართალი არის ეს ჰიპოთეზა და ზუსტად 5 წლის ტოლი არის, ანუ იგულისხმება, რომ 5 წლიანი გამოცდილება აქვთ მასწავლებლებს. მაგრამ ალტერნატიული ჰიპოთეზის შემთხვევაში მისი ეჭვები მართლდება და მიუ მართლაც, რომ ნაკლები არის 5-ზე. ამის შემდეგ ახდებ 25 ელემენტიანი შერჩევა აქვს. ესე იგი, ფაქტობრივად გვაქვს რაღაცა პოპულაცია, დიდი პოპულაცია მასწავლებლებისა მისი სკოლიდან, ალბათ ესე უფრო სწორი იქნებოდა, ანუ მისი სკოლიდან მასწავლებლების პოპულაცია გვაქვს და 25 ელემენტიანი შერჩევა გვაქვს. ესე იგი, აქედან ამოიღო პატარა ქვის მრავლე და შერჩევის საზომი გახლავთ 25 ელემენტი, როგორც ხედავთ, და აქედან გამომდინარე, აი ამ შერჩეულ ქვის მრავლეზე დაყრდნობით მან გააკეთა დასკვნა, რომ საშუალოდ გამოგვივიდა 4 წელი და სტანდარტული გადახრით 2 წელი. ანუ ესი შერჩევის სტანდარტული გადახრა აღნიშნავს ეს დიდი სიმბოლოთი, რომელიც უდრის 2 წელს. რა შეიძლება საქმე? პრინციპი იგივეა. ესე იგი, მან ჩამოწერა ჰაშნულოვანი ჰაშ ალტერნატიული, შემდგომში აიღო დიდი პოპულაცია, ამ დიდი პოპულაციიდან შეარჩია პატარა პოპულაცია, უბრალოდ პატარა ქვესიმრავლე და ამ ქვესიმრავლეზე დაყრდნობით უკვე გარკვეული სტატისტიკური მონაცემები ჩამოწერა. ეს გარკვეული სტატისტიკური მონაცემები გარკვეულწილად, მოდი გავიმეორებ სიტყვას, გვაკეთებინებს დასკვნას მთლიან პოპულაციაზე, რომ არ შეგვიძლია მთელი პოპულაციის შეფასება ვაფასებთ მცირე ნაწილს, ასევე ეს არის შერჩევის პრინციპი, და მცირე ნაწილზე გამოტანილი დასკვნების მეშვეობით ბუნებრივია უკვე გარკვეული წარმოდგენა გვექნება დიდ პოპულაციას. და რა შეიძლება საქმე? ამ დროს იანგარიშება ეგრეთ წოდებული P მნიშვნელობა, ანუ რამდენად სავარაუდო არის აი ესეთი შემთხვევის მოხდა. შეიძლება მეორე 25 რომ შეერჩია, მეორე 25 მასწავლებელი, მესამეჯერ რომ შეერჩია, 25 მასწავლებელი სხვა სტატისტიკური მონაცემები მიიღო. ამიტომ კონკრეტული შერჩევის შემთხვევაში იანგარიშება ეგრეთ წოდებული P მნიშვნელობა, ანუ ალბათობა იმისა, რომ აი ასეთი, ანუ ასე ვთქვათ, ამ რაოდენობის საშუალო არითმეტიკული და ამ რაოდენობის სტანდარტული გადახრა მოგვივა. რამდენად, რა არის ალბათობა იმისა, რომ აი ეს ციფრები, ეს პარამეტრები მოგვივიდეს. რა არის ალბათობა იმისა, რომ მომივიდეს 4 წელი საშუალოდ, ანუ 4 წელზე ნაკლები, ანუ მაქსიმუმ 4 წელი. სწორედ ამას გულისხმობს P მნიშვნელობის განგარიშება. და თუ ეს P, ანუ ალბათობა მოცემული პარამეტრების მოსულისას არის ძალიან ცირე, ანუ ამ შემთხვევაში როგორ შევნიშნავთ ხოლმე, თუ ნაკლები არის მნიშვნელობის დონეზე, ანუ ალფაზე, ამ შემთხვევაში ვიტყოდ, რომ ეს არის უმნიშვნელო, ეს არის ძალიან შემთხვევით და ნაკლებად სავარაუდო შემთხვევა, ამიტომ ჩვენი ნულოვანი ჰიპოთეზა იქნება განმეორებული. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უბრალოდ ის ხომ ვუშვებთ, რომ ნულოვანი ჰიპოთეზა ჯეშმარიტი არის და სწორედ ამ ყველაფრის შემდეგ ხდება დიდი პოპულაციიდან შერჩევა, შემდგომში სტატისტიკური მონაცემების პოვნა, გადავშვათ ამ შემთხვევაში საშუალო არითმეტიკული შერჩევის სტანდარტული გადახრა და შემდგომში აი ამ ყველაფრის მოსვლის ალბათობას ვითვლის და თუ ეს ალბათობა ნაკლებია ჩემი მნიშვნელობის დონეზე, ანუ ალფაზე, ამ შემთხვევაში უმნიშვნელო ყოფილა აი ეს შემთხვევა. და ეს შემთხვევა ყველაზე ნაკლებად სავარაუდო ყოფილა. ბუნებრივია, როგორც ამ თხოვნე, ალფა დგინდება ყველა მოცანაში სპეციალურად, მას თავის სიძლიერები გააჩნია და ამის შემდეგ რა ხდება? ესე იგი, სატესტო სტატისტიკა, როგორ უნდა ვიანგარიშოთ? სატესტო სტატისტიკაში უნდა გამოიყენოთ უკვე T
სტატისტიკა და ამ შემთხვევაში როგორც პირობა შეახსენები ტესტის ჩასატარებლად. ანუ მას იგი მიმართავს ტესტ სტატისტიკას Z სტატისტიკისგან განსხვავებით. Da, modim nachot rasqoba aris z-sa da t-s statistikas shoris. Mati gamosakhol formulebs shoris rasqoba aris. Ese igi, protsa sakme ekhba egrtsodebul proportsiebs ana protsentul matchvenebuls. Am shemtkhovashi chven mimartavt khome z statistikas. Es aris metat khelsaqveli, magram protsa saubari aris sasholo aritmetikulebs am shemtkhovashi upro khelsaqveli gamodis khome t-s statistika. Da ratom, modi chamozerot ese igi formulebi da nakhot tu rasqoba aris am formulebs shoris. ესე იგი, რა თქმა უნდა, ზეცსა და ტესტ სტატისტიკის შემთხვევაშიც საუბარი არის საშუალო არითმეტიკულთა სხვაობაზე და რას გულისხმობს ეს. ესე იგი, მაქვს შერჩევის შედეგად მიღებული საშუალო არითმეტიკული და მაქვს ჰაშ ნულოვანის დაშვების შედეგად მიღებული პოპულაციის, ან მთლიანი პოპულაციის საშუალო არითმეტიკული. მანდარისებს რამდენად ასდენილი არის, აი ეს ორი პარამეტრი ერთმანეთს ორივე საშუალოს გულისხმობს, მაგრამ შერჩევის შედეგად მიღებული საშუალო სხვა არის და ჰაშნულოვანის მიერ შემოთავაზებული საშუალო სხვა არის, ანუ მომანტერესებს სხვაობა ამათ შორის, რამდენად განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისგან. ამიტომ ორივე ფორმულაში მექნება, რა თქმა უნდა, x საშუალოს, ანუ შერჩევის საშუალოს გამოკლებული რეალური პოპულაციის საშუალო. და მოდი ამ მიუს ინექსად დავწერ ნულს, იმით სწორად გამიგებს, იმიტომ რომ ეს მიუ დამიწესა ჰაშნულოვანმა. ანუ ეს არის მიუ ნულოვანი. ჰაშნულოვანის შედეგად შემოთავაზებული საშუალო არითმეტიკული. რაც ეხება ნიშნულში იწერება, რა თქმა უნდა, სტანდარტული გადახრა. თუმცა პირველ შემთხვევაში ზეთში იწერება როგორც სიგმა, მაგრამ რადგან იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიცი, რის ტოლი არის სიგმა, ანუ მთლიანი პოპულაციის სიგმარის ტოლი, ამისთვის მიმართავ ტესტ სტატისტიკას და ტესტ სტატისტიკის ნიშნულში უხეშად იწერება შერჩევის სტანდარტული გადახრა და არა სიგმა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვუშვებთ ისეთ რამეს, რომ ესე იგი შერჩევის სტანდარტული გადახრა მიახლოებით უდრის მთლიანი პოპულაციის სტანდარტულ გადახრას, ამიტომ ვიყენებთ ესეთ ფორმულას. ნიშნულში ჩაიწერება S ინდექსად X-ი მოდის დავწერ, გაყოფილი შერჩევის საზომი, ამას გააჩნია ბუნებრივია თავისი და ამ შერჩევის საზომიდან უნდა ამოვიღო კვადრატული ფესვი. ანუ სტანდარტული გადახრა შერჩევისა გაყოფილი, აი ამ შერჩევის საზომი, რაც იყო იქნებ კვადრატულ ფესვზე. ამიტომ აი სწორედ ეს სხვაობა მაქვს T და Z სტატისტიკას შორის და მინდა რომ ფორმულა ცალკე გადმოვიცვალო, იმიტომ რომ ადგილი არ მქონდა, ამიტომ ნიშნული გადავიტანე. აქედან გამომდინარე, სატესტო სტატისტიკა, იგივე T სტატისტიკა, T არის ცოტა მნიშვნელობა, უდრის რას? საშუალოებს შორის სხვაობას და ამის შეფარდებას სტანდარტულ გადახრასთან. თუმცა შერჩევის სტანდარტულ გადახრასთან, ესე იგი S X-ი გაყოფილი N-დან კვადრატულ ფესვზე. და მოდი ვნახოთ ყველა პარამეტრი, აბსოლუტურად ყველა პარამეტრი ვიცით. X საშუალო, ჩემ შემთხვევაში არის 4. 4 საკლდება მიუ ნულოვანი, ანუ ნულოვანი ჰიპოთეზის შედეგად შემოთავაზებული საშუალო არითმეტიკული და ეს ყველაფერი იყოფა რაზე? S-ი არის 2 და N-ი გახლავთ შერჩევის საზომი, 25 ელემენტიანი შერჩევა მქონდა და 25-დან გადადგა ფესვი არის 5-ის ტოლი. 4-სა და 5-ს შორის ხოლმე -1, მაქვს 2-ის შეფარდება 5-დან. ანუ ფაქტობრივად გამომივიდა -5 მეორედი, რაც არის 10 წელებში 2.5 მილიათედი უარყოფითი, ხო? ფაქტობრივად თადია სატესტო სტატისტიკა გამოვიდა -2.5 მეორედი ტოლი. და ეს რაში გვადგება? საქმე მაშინ არის, რომ შერჩევითი განაწილების დროს, რომელიც იქნება მეტნაკლებად სიმეტრიული და ნორმალური, ეს იმას ნიშნავს, რომ თადიას კრიტიკული ვერტიკალი, T-ვერტიკალი ამ შემთხვევაში, საშუალო არითმეტიკულიდან დაშორებული არის -2.5 სტანდარტული გადახრით, ანუ აი აქ. ამრიგად, ეს სიმრავლე უნდა გავიანგაროთ ამ შემთხვევაში. თუ მოხდება რამე ისეთი შერჩევა, ისეთი შემთხვევა მოხდება, რომელიც ჩავარდება მოცემულ სიმრავლეში, ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად ჰაშ ნულოვანი, ეგრეთებული ნულოვანი ჰიპოთეზა იქნება განულებული, სწორედ რომ აი ამ ნაკლებად სავარაუდო სიმრავლეში ჩავარდნის გამო. აქედან გამომდინარე, რომ უპირატესობა მიენიჭება ბუნებრივია ალტერნატიულ ჰიპოთეზას, რომელიც ამბობს, რომ საშუალო გამოცდილება მასწავლებელთა არის 5 წელიწადზე ნაკლები.